ეს ჩემი ლექსი, ბავშვებო, არც შემოდგომას ეხება, არც სურათია ზამთრის, არც გაზაფხულის შექება. ეს ლექსი გახლავთ აუგი, მე გამოვდივარ ძაგებით, იმ თქვენი თანატოლების, იმ თქვენი ამხანაგების საუბედუროდ, რომელნიც ისე აღზრდილნი არიან, ქართულად ხმას ვერ იღებენ უცხოვრად, გაგიხარია. ენების ცოდნა, იცოცხლე, სახარბიელო რამ არი, მაგრამ ეს უნდა იცოდე მშობლიურია მთავარი. ენა არ გაწყენს არც ერთი, უნდა იცოდე რამდენიც, ოღონდ არ უნდა დაჰკარგო ქართული სიტყვის ნათელი. მე ისეთ ქართველს რა უთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. ვინც არც იცის და არც უნდა იცოდეს ჩვენი წარსული, ვინც ხმას ვერ იღებს ქართულად, არც სხვისი ესმის ქართული. განა ამისთვის იბრძოდნენ წარსულში მამა-პაპანი. დღეს შვილმა აღარ იცოდეს სისხლით დაცული ამბანი. თუ კი წინაპარ შანთებით ვერ დაავიწყეს ქართული, თუ დღესაც მღერის ქართველი ფერეიდანში ფანდური, შენ აქ რა ღმერთი გაგიწყრა? ვინ იყო შენი გამზრდელი? შენი გულისთვის დამიწყდა, როცა ამდენი ქართველი, მე ისეთ ქართველს რა უთხრა?